ქედის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში თანამშრომელმა თავი მოიკლა შემთხვევა დღის 2 საათზე მოხდა. აჭარის დაცვის პოლიციის სამართველოს უფროსმა ინსპექტორმა სიუციდის სამსახურებრივი მოვალეობის დროს კუთვნილი ტაბელური იარაღით ჩაიდინა. ქედის გამგებლის დავით დუმბაძის განცხადებით, გარდაცვლილს თანამშრომლებთან და ოჯახის წევრებთან პრობლემა არ ჰქონდა. იგი სამი მცირე წლოვანის მამა იყო. დაცვის პოლიციის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე 115 მუხლით. Rats Piris tweet Prologam de Miquana Schoolis Mops. Samsung Pacti Mohta, Kedis Municipal Pitch, Swashi, Boldat Response, Sanatron, Sakutari, Tabeluri, Yaravit, Sanahotsila, Casrola, this Degadat, Adgizero, Garda, it's for less Mohta trees, even Nahawashi, the Akhlevitori Sartis trees. Uagresat, the Lobiani, Danak Lebuli, Erudi Rebuli, Communicable Pironeva, Arabitari problem, Argash, the arts, Pinansuri, arts, Ojahuri, Arabitari problem, Argash, the Chventris, Utsnobia, Amptis, Kamutu, Gizazi.